გამარჯობა. ნანა გამარჯობა, ანანო. გამარჯობა. როგორ ხართ? ყველანი თქვენობით რატომ მელაპარაკებით? როგორ? როგორ რატო გილაპარაკებით? შენობით რო გილაპარაკები და არ შეიძლება თქვენობით რო გილაპარაკო? ჰა? ელემენტარული ზრდილობის ამბავი. აბა, მეც ვიცი. კარგი. მელაპარაკეთ. სალომე, ლუდი მომიტანე რა. რომელი ლუდი, ირაკლი? ლუდი ბათუმური გვაქვს? არ გვაქვს. არც არსენალნაე? არა, ირაკლი, არა, არც ეგ არ გვაქვს. არ გქონიათ ირაკლი. მაშინ რასაც სვამ ხოლმე ის მომიტანე. რასაც სვამ. დადო, ეს არსენალნოე, არსენალ. სანდრო, ეხლა მომისმინე შენ რა უნდა საერთოდ არ უნდა ამოიღო ხმა. გაიგე? საერთოდ არ მკითხო რატო, რისთვის, როგორ, რანაირად, სად, რატომ? რატო და თამაში არის ესეთი ეხლა, თამაში ესეთი, იგებ მერე. რას ვიგებ? მოგებას. კარგი. ანანო, აი შენი ყავა. ვაიმე, მადლობა. ვაიმე, რაღაცნაირი გემო აქვს. უკეთესი როდის გასინჯე? უკეთესი სამი დღის წინ. სად? სად? სადა ბა? ჰა? ბახტრიონზე. ირაკლი, აი შენი ლუდი. აჰა, მადლობა, მადლობა სალომე, თქვენ როგორ ხართ შენ და სანდრო, რა არის თქვენსკენ ახალი? რა ვიცი, ირაკლი, აი სადმე გვინდა წასვლა დასასვენებლად და ვერ მოვიფიქრეთ. ვაიმე, სიღნაღში წადით რა. სიღნაღი ხო სიყვარულის ქალაქია. რატო ეხა მაინდამაინც აღარ ხო სიღნაღი რატოა ეხა მარტო სიყვარულის ქალაქი რა? ბათუმი ნაკლებია? ჰა? ხო. რა ვიცი. ისე მე ბათუმში ვაპირებ წასვლას. ხო. რაღაცა საქმე მაქვს და ხო არ იცით შემთხვევით იქ როგორი ამინდებია? მე ბათუმში კაი ამინდებია. რა იცით? ვერა. ამინდის პროგნოზს მოусმინე ამ დილით. ხო. სად იყავი ეს ორი დღე რო არ ჩანდი? სად ვიყავი? სად იყავი? სად ვიყავი? სად იყავი? თ. თ? სად ვიყავი? თ. თ. ვაიმე, ქუთაისში. მეგობრები, წავედით ქუთაისში რა. ო, ირაკლი, ვერ გავიგე მე ეხა აქ რა ხდება. ქუთაისში ვიყავით ჩვენ თუ ბათუმში? რა გითხარი? რა გამითხარი კაცო, ეს მუთა გადაკოსტუმა სად იყო აბა? რა გითხარი მე შენ სანდრო ხმა არ ამოიღო მე ხო გითხარი რა? ხო გითხარი ხმა არ ამოიღო თამაში მეთქი წააგე ხა მოგება წავაგე, აღარ მინდა მე ეგეთი თამაში. წავალ მე ჩემ სალომესთან. წადი. მოიცა, მოიცა. მოიცა, თქვენ რა ბათუმში იყავით? გისმენთ? დიახ, კარგად. თავად კარგ საღამოს. დიახ, საღამოს დაგეგმილი გვაქვს შეხვედრა და ესე იგი შევხვდებით. ნახვამდის. ნახვამდის. ბებო! ვაიმე სანდრო, ირაკლი ახლა უნდა წერილის მიცემა დამავიწყო. აა მე მივცემ რა წერილს. ორიგინალურად მივცემ. ირა. წერილი თუ სიხარული? სიხარული. მომეცი კაცო ერთი, მომეცი რა. ვა, თამარის წერილია. თამარი. რა პატარა წერილია, წერილის დაწერაშიც რა წუწურა ყოფილა. ესე იგი, ქეთევან მე და ვახო წავედით. აუ. ტელეფონი დაგრჩა და ვერ გითხარი. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ერთხელ ხომ უნდა გამიმართოს. რა მე რა მოხდა რა? რა მოხდა? რა მოხდა ეხლა სანდრო რატო გამაგიჟე რა რას გეტყვი რა? რა წავაგე? აი შამპანური. რა შამპანური? მე შამპანური არ წამიგია რა. რა შამპანური? შამპანური, ახლად შეუღლებულები უნდა დავლოცო. ირა არ მომიყვანია ჯერ სალომე ცოლად და ვაიმე! რა? სანდრო, თამარი გათხოვდა. აი.